მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორ გრძნობთ თავს მასთან? როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა? თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, მისი გრძნობები და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ ეხლა ჩვენ. Taro gaishleba or variantat. Vavnakhot. Rogor khedavs jer pirvel rikshi, rogor khedavs tkvens urtiertobas. Taro, rogor khedavs. Ak chans urtiertoba, romelits saqiroebs da gadakhedvas. Ის შეიძლება ვიღაცისთვის მოიაზრებოდეს თითქოს რაღაცა დასასრული უკვე, ურთიერთობის დასასრული. ნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ შემოკარგო. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის და ჯობია გადაიხედოს ეს ურთიერთობა. აი ნახეთ, მაგრამ არის ნაწყენი რაღაცაზე, ნახეთ, რაღაცა სიტუაცია ძალიან დაიძაბა თქვენ შორის. Nahot site midis tkveni es urtiertoba. Site midis tkveni urtiertoba. Tkveni urtiertoba midis ratkmaunda. Isev ikit rom. Tkven isev ertat ertmanets shekhvdebit. Es aris tkveni orives survili. Orivesi. Tkveni gznobebi mistvis. Ais shegitqvebi momdis spontanurat. Tkveni gznobebi mis mimart. Tkveni gznobebi mis mimart. Tkven khart molodinshi. Რომ ის გადმოდგავს თქვენსკენ ნაბიჯს და ეს ნამდვილად მასე იქნება. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები გადმოდგმული თქვენკენ. რა თქმა უნდა მისი ნაბიჯები თქვენკენ იქნება გადმოდგმული და თქვენ იქნებით ისევ ერთად. ეს ურთიერთობა არის ძალიან ღრმა, ძალიან საინტერესო. თქვენ ცდილობთ რომ ერთმანეთი გამოსცადოთ, იტყვენ აი ასეთ სიტუაციებშიც ხანდახან ხელოვნურად ქმნით კიდევაც აი ამ რაღაცა კონფლიქტებს, რომ უფრო საინტერესო გახადოთ თქვენი ურთიერთობა. ეს არის ძალიან ბუნებრივი პროცესი და საჭიროა იმისათვის, რომ თუ ვთქვათ, თქვენ არ გიწერიათ დაშორება და თუ თქვენ ნამდვილად ხართ ერთმანეთისთვის, მაშინ თქვენ უნდა გაუძლოთ გესმით, აი ამ გამოცდებს უნდა გაუძლოთ. მოდით ნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ჩაფიქრებული პიროვნება, კონკრეტული პიროვნება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. მისი არის სურვილი და ნებაც და აი ყველაფერი. სამყაროც ხელს უწყობს მას, რომ ამ ურთიერთობაში იყოს ჰარმონიულად თქვენთან. და ვნახოთ აბა თქვენ როგორ გეხართ მის მიმართ. ეხლა ამჯერად თქვენ ხართ აიცით რა არის, თითქოს დამფრთხალი, თითქოს შეშინებული, თითქოს შეწუხებული, რომ ვაი თუ არ დაბრუნდეს, ვაი თუ ნაბიჯი არ გადმოდგას, ვაი თუ დაირღვეს ეს თქვენი ურთიერთობა. არა ჩემო კარგო, ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. ვნახოთ მისი ნაბიჯები გადმოდგმული. აი ნახეთ თქვენი შეხვედრა ჩანს დღის საათზე. დღისით მოხდება თქვენი შეხვედრა. ძალიან კარგი რომანტიული შეხვედრა. მოდით აბა ჯეინ ოსტინის ტაროსაც შევეკითხოთ. ჩავთოთ სხვა დასტაც. ეს არის შეყვარებულების დასტა. ეს სხვადასხვა ძალიან მეტყველია, თითოეული არკანი. ვნახოთ აბა რა ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება. ჯერ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, მოდით შევეკითხოთ ჯეინ ოსტინის ტაროს. პირველ ვარიანტზე ვარ ისევ, ჯერ კიდევ პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ. აბა ვნახოთ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა. ეხლა როგორ ხედავს? ეს არის გრძნობებით სავსე ურთიერთობა.
ეს არის სულის ზეიმი, თქვენი ურთიერთობა, ჩემო კარგო. თქვენ არ უნდა დაშორდეთ ერთმანეთს. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ვიკითხებით ჯეინ ოსტინის ტაროს. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახეთ, როგორი დათრგუნულია, როგორი შეწუხებულია და ის ფიქრობს და იცით რა არის, ზოგადად საერთოდ ზოგიერთ ადამიანს უჭირს ნაბიჯის გადმოდგმა. Და როცა თქვენ ამას ატყობთ, რომ მას უჭირს გადმოდგმა ნაბიჯის, ხო, მოდით თქვენ დაეხმარეთ. Შეიძლება ეს პატივმოყვარეობაც მუშაობს რაღაცნაირად, აი ამ დროს, ამ მომენტში. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის ძალიან ღრმა და ეცით რა არის, რვიანის ხმლები ამოვიდა აქ და ეცით როგორი სიტუაცია, არ იცის როგორ მოიქცეს, დაბნეულია, არ იცის როგორ მოიქცეს, არ უნდა თქვენი დაკარგვა, გესმით, არ უნდა თქვენი დაკარგვა და აბა ნახოთ რა სიტუაციაშია ახლა. Რა სიტუაციაშია ახლა? Აი ნახეთ, ამ სიტუაციაშია, გელოდებათ თქვენ, ეს არის ოთხიანის თასები, გელოდებათ, რაღაცაზეა ნაწყენი. Უფრო სწორად, რაღაცაზე კამათი მოგივიდათ, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, რაც შეყვარებულებს შორის ხდება. Და უბრალოდ გელოდებათ თქვენ, როდის გადადგათ ნაბიჯს, როდის გამოიჩენთ რაღაცა აქტიურობას. Აბა ვნახოთ ახლა თქვენი მხრიდან რა ხდება. Როგორი აქტივობა ჩანს თქვენი მხრიდან? თქვენი მხრიდან, ჩემო კარგო. თქვენს არანაკლებ ძიმე მდგომარეობაში ხართ, რა თქმა უნდა, ფიქრობთ მასზე და თქვენ ფიქრობთ, რომ ის გადმოდგავს ნაბიჯს. Აი ნახეთ, ჩემო კარგებო, ცხრიანის კვერთხები, კვერთხების ცხრიანი ამოვიდა აქ. ეს არის სიტუაცია, როცა ორივე ადამიანი იკავებს თავს, არადა ორივე სავსეა გრძნობებით, მათ ერთმანეთთან უნდათ, მათ ერთმანეთის შეხვედრა უნდათ, ერთმანეთის მოსმენა უნდათ, ორივეს ენატრებათ ერთმანეთი. Აქ არის ძალიან ძალიან ესეთი ღრმა თბილი გრძნობები, მზის ენერგია ათბობს ამ ურთიერთობას. Და ნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის. Პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ ჯერ კიდევ. Პერსპექტივა, რა თქმა უნდა, დადგება მომენტი, როცა ორთქლი გამოვა, ასე ვთქვათ, მოხდება თქვენი შეხვედრა და ეს იქნება აი ეს წყენის თუ რაც არის მისი განეიტრალება. Ეს არის კვერთხების ტულზი, რომელიც ძირითადად აი კურირებს აი ამ თქვენს ურთიერთობას, რომელიც მიუძღვის თქვენს ურთიერთობას. კვერთხების ტულზი, სხვანაირად არ შეიძლებოდა და ეს იქნება განახლება ამ ურთიერთობის. მოდით აბა კიდევ შევეკითხოთ ახლა, აი ეს არის დამაგვირგვინებელი შეკითხვა. Როგორ იქნებით ერთად ყოფნის შემთხვევაში, როგორ ხედავთ? Აი ნახეთ, როგორ ხედავთ, ჰარმონიზაცია, ჰარმონიული ურთიერთობა. თქვენ გართობთ ეს ურთიერთობა, თქვენ ხართ სიყვარულით სავსე მის მიმართ. Აბა ნახოთ, ისიც თუ ასია, ისიც თუ ასე იქნება უფრო სწორად მომავალში. მომავალში ვიძახით. ექვსიანის, ეს არის ექვსიანის კვერთხები. აი ნახეთ, ექვსიანის კვერთხები. ეს ადამიანი, რა თქმა უნდა, გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში და ის არ მიგატოვებთ ძალიან ძიმე მომენტშიც კი, როცა თქვენ ძალიან გაგიჭირდებათ და უშოთ ხმერთმანო გაგიჭიროთ, მაგრამ მე მისი თქმა მინდა, რომ ეს არის ისეთი ადამიანი, რომელიც ყოველთვის გვერდით გეყოლებათ. Და ნახოთ აბა პერსპექტივა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არის, ჩემო კარგო, ოღონდ ერთი ქალბატონი ჩანს, რომელიც რაღაცნაირად ცოტა სუსხიანია ამ ურთიერთობის მიმართ, ცოტა მას არ უხარია ეს ურთიერთობა. აი ის ქალბატონი ჩავაბრუნე, გამოჩნდა და ჩავაბრუნე, აღარ გამოვაჩინე. ხო,
magram mere es kargi karti ro gamochnda ukve sa movighi gaubede kho ese igi im susxiani kalbatoni chota armosons ki ara da araxarebs es tkveni urtiertoba da amitom uptkhildit am adamians moshorneebs შეიძლება თქვენ არც კი იცოდეთ, ან შეიძლება იცოდეთ, მოკლედ მოშორნე ადამიანია ქალბატონის სახით, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება მაინცდამაინც არ გააჩნია, ბედნიერი არ არის ის და აი ნახეთ 10-იანის მონეტები გიჩანთ თქვენ, ოჯახი, დაოჯახება, რაღაცა ძირძველი ოჯახი, ძველი, ტრადიციული, კარგი, პატიოსანი ოჯახი. Da, აქ არ არის გამორიცხული რომ რაღაცა მემკვიდრეობის მიღებაზე დაც იყოს საუბარი ან უძრავი ქონების ზოგადად აი ოჯახთან ფუძესთან დაკავშირებული არგანია ეს. Ეს ძალიან კარგი არგანია და იცით რა არის თან 10 რიცხვი 10-იანი, როცა რაღაცა თავდება, რაღაცა იწყება. თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი, კარგი, ახალი და კარგი. Შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ აი ეს არგანი ამ საკითხთან დაკავშირებით. Როგორ იქნებით ჩაფიქრებულ კონკრეტულ ადამიანთან? Რა პერსპექტივები გაქვთ? Რა პერსპექტივები გაქვთ და როგორ იქნებით აი ესე? Ხო, ეს პირველი ვარიანტი ასეთი იყო. Პირველი ვარიანტი. Როგორ განსხვავდებიან არა ეს ორი დასტა ერთმანეთისგან ნახეთ? Ეს არის ჯეინ ოსტინის დასტა, ეს არის ტარო რაიდერი კლასიკური. ორივე ძალიან მიყვარს. Ესე იგი, მეორე ვარიანტისთვის როგორ იქნებით კონკრეტულ ადამიანთან, როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა? Მისი გრძნობები, თქვენი გრძნობები და ასე შემდეგ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ამას. Ძალიან უბრალოდ, ძალიან ჩვეულებრივად დავსვავ შეკითხვებს, რა შეკითხვებიც მომივა თავში. Როგორ ხედავთ თქვენ აღნიშნულ პიროვნებასთან მიმართებაში? Აი საერთოდ და როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა? მეორე ვარიანტზე ვსაუბრობთ. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა? Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა? Რაც შეეხება ეხლა, როგორ ხედავს? Როგორც პირველი ვარიანტი დაიწყო, ისე დაიწყო ესეც. Რაღაცა გართულებულია თქვენ შორის ურთიერთობა, ის ცალკეა და თქვენ ცალკე. Ორივე ფიქრობთ აი ამ ურთიერთობაზე. Არც ერთს არ გემეტებათ ეს ურთიერთობა დასაშლელად და გასაწყვეტად. Ახლობლებიც კი გამჩნევენ თქვენს აი ამ დეპრესიულ განწყობილებას, დათრგუნულ მდგომარეობას და გეკითხებიან რატომ ხარ ასე, რატომ ხარ ასე, მაგრამ თქვენ ვერ პასუხობთ, არაფერი არ გაქვთ სათქმელი, იმიტომ რომ ეს არის თქვენი პირადი, თქვენი პირადი საკითხი და თქვენ თვითონ უნდა მოაწესრიგოთ ეს თემა. Მოდით ნახოთ აბა თქვენი გრძნობები კონკრეტული ადამიანის მიმართ. Თქვენი გრძნობები კონკრეტული ადამიანის მიმართ ჩანს ასეთი რაღაცა. Ეს არის ზოგადად აი ესეთი მოვარდნილი დიდი ბედნიერება. Ეს არის რვიანის არგანი, ეს არის მოვარდნილი დიდი ბედნიერება, რომელმაც გაგახარათ ჩემო კარგო. Ნახოთ, ან გაგახარებთ, გაგახარებთ. Ნახოთ აბა. Აქ ჩანს პიროვნება, რომელიც აი ამ ურთიერთობის გამო, აი ამ თქვენთან რაღაც აი კონფლიქტია თუ რაღაც სიტუაციის გართულებასთან დაკავშირებით, რაღაც განცდებშია, ძალიან ძალიან განცდებშია, ძალიან სათნო ხასიათის ადამიანი ჩანს. Თუ ეს მამაკაცია, შეიძლება ეს მამაკაცისთვის იყოს ეს გაშლა, მაშინ ეს ქალბატონია. Ხოლო თუ ქალბატონზე ვსაუბრობ, მაშინ ეს მამაკაცია. მამაკაცი ცოტა არ იყოს ქალური ბუნებით, ნაზი. იცით რა არის? თითქოს თავის თავს ტუქსავს, თავის თავს ჟის, რაღაცნაირად რომ რატომ გააკეთე ესე, რატო უთხარი ესე, რაღაც აი ესე და განცდებშია, იცით? განცდებში. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, ეს არის ძალიან ძალიან ძლიერი გრძნობები ჩემო კარგო. ეს არის ემოციური გარღვევა, ძალიან მტკივნეული. Და რა მოხდა ასეთი თქვენ შორის? Აბა ნახოთ, რა მოხდა ასეთი თქვენ შორის, ნახოთ.
რა მოხდა ასეთი თქვენ შორის. Აქ ცოტა ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია მოდის. Თითქოს მესამე პიროვნებაც გამოჩნდა. Მესამე პიროვნებაც რაღაც ძალიან ისეთი ის არის ინფორმაცია. Თითქოს ამ პიროვნებამ გაიგო, რომ მესამე პიროვნება არის ამ ურთიერთობაში და ეს არის მისთვის ძალიან ტრავმული მდგომარეობა. Აბა ნახოთ, თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. Თქვენ გაქვთ ორი არჩევანი, ის და კიდევ სხვა. Არჩევანი ვერ გაგიკეთებიათ ვერც ერთზე. რომელიღაცას უფრო იმეტებთ წარსულში გასაგზავნად. Და რომელია ეს? Საინტერესოა, ხო? Მოდით ვნახოთ, აბა ეს არის თუ ეს, რომელსაც თქვენ იმეტებთ წარსულში გასაგზავნად. Ნახოთ ახლა. Რომელს იმეტებთ? Აქეთ არის განცდებში მყოფი ადამიანი. Da, აქეთენ კიდე სხვა პიროვნება. Აბა ვნახოთ, რომელს და ეს კიდე თქვენ, რომელსაც ვერ გაგიკეთებიათ, აი, რა ქვია იმას, არჩევანი. Არჩევანს აკეთებთ ამ ორიდან, რომელი გაუშვათ წარსულში. Ვნახოთ, აბა, ეს თუ ეს. Ამას უშვებთ წარსულში, ამას. Da, ამასთან დაკავშირებით კი ამასთან დაკავშირებით გაწუხებთ ძალიან ისეთი ოცნებები და ამასთან გინდათ თქვენ, აი ამასთან, ამ პიროვნებასთან, რომელიც არის განცდებში. Და ეს პიროვნება თქვენთან ურთიერთობას ვერ ამყარებს, იმიტომ რომ ეს მესამე არის თქვენ შორის და თქვენ აი ამას აგზავნით წარსულში. Ფაქტიურად ყოველ შემთხვევაში გინდათ, სურვილი გაქვთ ასეთი. Მაგრამ რამდენად არის ეს შესაძლებელი? Შეიძლება ეს მოიაზრებოდეს როგორც მეუღლე. Შეიძლება თავისუფლად შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის უფრო შემდგარი პიროვნება, უფრო ოჯახის კაცი, სერიოზული პიროვნება. Შეიძლება ამას მოიაზრებთ თქვენ უფრო წარსულში. Და ეს კი ეს უფრო ახალგაზრდა, სათნობუნების ადამიანია და საოჯახებელი, ასე ვთქვათ. Კარგით ვნახოთ, აბა, აი ამ კაცის გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ, მაინტერესებს. Am კაცის გრძნობები მაინტერესებს. Am კაცის გრძნობები თქვენს მიმართ არის ძალიან, იცით როგორ, ძალიან დაფიქრებული. Და იცით რა არის, ფიქრობს რა უშველოს ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ აღადგინოს ეს ურთიერთობა ამ პიროვნებამ. Ამ პიროვნებას არ უნდა აი თქვენთან დარღვევა ამ ურთიერთობის. Და ის ცდილობს რამენაირად მოახდინოს რეანიმაცია, რეაბილიტაცია, აღდგენა თითქოს ამ ურთიერთობის. Da, აბა ვნახოთ, აი ამასთან, ამ პიროვნებასთან რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ? მიხვდით ხო, რასაც ვამბობ? Ეს სამკუთხედი შეიკრა, ესე იგი, სამკუთხედი ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის. Ამ პიროვნებასთან რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ურთიერთობის? ამ პიროვნებასთან გაქვთ თქვენ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მაგრამ ეს იცით რა არის, როგორ მოიაზრება? უფრო ჩუმი, უფრო ფარული ურთიერთობა რაღაცა ცოტა ოჯახს გარეთ. რაღაც აი ესეთი. Და ნახოთ, აბა პერსპექტივა, აი ამ პიროვნებასთან დარჩენის პერსპექტივა. Ნახოთ, ამასთან რჩებით თქვენ, ჩემო კარგო, ამასთან რჩებით, აბა ამასთან დარჩენის პერსპექტივა. Ამასთან დარჩენის პერსპექტივა. Ამასთან დარჩენის პერსპექტივა როგორია, იცით? ცდილობთ რომ რაღაცნაირად იყოთ ამასთან, რაღაც ურთიერთობა იყოს, გაგრძელდეს თქვენი ურთიერთობა. Მაგრამ ბევრი წინააღმდეგობა გაქვთ, მინდა გითხრათ, ბევრი წინააღმდეგობა. Არა და ეს უფრო მისაღებია თქვენთვის. Ხო, თქვენ ცხოვრებაში, აი რაღაც ეხლა ისეთი პერიოდი გაქვთ, ისეთი, როგორი იცით, აი ძალიან ცვლილებები, რაღაცა ბევრი ცვლილებები ხდება, რაღაცა დეკორაციები ხდება თქვენ ცხოვრებაში. რაღაც აი ადამიანები მიდიან, მოდიან, რაღაც ესეთი მთავარი არგანები. თქვენი გრძნობები, როგორ ჩანს, აბა ვნახოთ, თქვენი გრძნობები, აი ნახეთ, თქვენ ამოხვედით აქ ადამიანი, რომელიც ვერ აკეთებს, ესე იგი აქაც ვერ აკეთებთ, აქაც ვერ აკეთებთ.
intuiția, ras carnahopt, arts erti argemet ebat, da, mim goniro, amastan upro ojahi gact, tkvehart da ojahe bolu, prosorat, ai rotava concret, tkvehart da ojahe bolu, ai am ojahi scat, tkven imet ept, arsulši gasașuebat, holo, ai am meores kesmit, meoresan gindat urtiertobis gagzeleba, odit nahot taro ras girchevt, Raz girchevt taro, ramdenat girchevt ai am pironebastan urtiertobashi opnas, rogor mosons taros, am am pironebastan tkveni opna nahotaba. Ak eseti situatsia chans rom sva mimartulebit miqavkhart ai es survilebi rats tkven gakvt khom, sva mimartulebit midikhart. Da, ეს არ არის, ეს არ არის თქვენი გზა, გესმით, ეს მოგიტანთ პრობლემებს, ჩემო კარგო, ეს მოგიტანთ ძალიან დიდ უსიამოვნებას, ძალიან მტკივნეულ რაღაც პრობლემებს შეეჯახებით, აი ამ ურთიერთობის გამო. Ნახოთ, აი ნახეთ, ეს ურთიერთობა თქვენ გირევთ გონებას და ჭკუას. Amitom, icit rari, ramenairat, iknep moaherhot, da gamohuide, tkven amurtiertobidan. Imitom rom, tkven atstenilihat, aes amurtiertobas, tkven gadak avhart, tkveni namduili gzidan, gesmit, namduili gzidan, romelsats mshvidoba moaks tkventvis, da am shemtkhovashi ki upro nerviuloba da emotsia modis tkventvis. Upro problemebi. Aba vnahot meore shemtkhovashi, rogor khedavs taro, ai am meore shemtkhovas, romelis moiazreba upro tkvens meughlet, ai es pirovneba, romelis titkos am situatsiashi upro gamarchvebuli chans. Aba vnahot rogor khedavs am ai nakhet. Ki batono gamarchvebuli chans da gamarchvebulits ikneba. Icit ra aris, minda gitkhrat rom tkven albat დაწყნარდებით, დამშვიდდებით, მოახდენთ გადაფასებას და საბოლოოდ გააკეთებთ ისევ სწორ არჩევანს, იმიტომ რომ აი ეს პიროვნება, აი აქეთკენ ვინც არის, ამას მართლა უყვარხართ თქვენ, მართლა და ეს არ არის დასაკარგი. Აი ეს არ არის დასაკარგი თუ ქმარია მაგალითად, უპირატესობა უნდა მისეთ აი ამ პიროვნებას მარჯვნას, ხოლო ეს რომელსაც უნდა თქვენთან ყოფნა, მაგრამ მართლა გააჩნია გრძნობები ამას, რომელიც იყო დაკიდებული, აი ნახეთ, აი ეს რომელიც განცდებშია. კი ბატონო, ამას აქვს გრძნობები, მაგრამ რა მერე, რამ საქმეზე რომ მიდგეს, ეს თქვენთან ოჯახს ვერ შექმნის, იმიტომ რომ ეშინია პრობლემების, რომელშიც თქვენ იმყოფებით, აი აქ ჩანს ის თქვენი პრობლემები, რომელშიც თქვენ იმყოფებით. ეს არის, ეს თქვენ ხართ უბრალოდ, სავარაუდოდ ვამბობ, თქვენ ხართ დაოჯახებული ადამიანი და დაოჯახებული ადამიანის ოჯახის დანგრევა ასეთი ადვილი არ არის, გემოცვალე, არ არის ადვილი. ამიტომ აი ეს პიროვნება ცოტა არ იყოს შორიდან დგას და უყურებს, ნერწყვებს ყლაპავს, ასე ვთქვათ. თქვენ უნდა მოახდინოთ გადაფასება, უნდა გიღირდეთ მსხვერპლზე წასვლა, გესმით, უნდა გიღირდეთ. ანუ მიატოვოთ ქმარი, მიატოვოთ ოჯახი და უნდა წახვიდეთ ამასთან. მოდით, აბა შეეკითხეთ თქვენს თავს. შეეკითხეთ, ერთგვარი ტესტი ჩაუტარეთ თქვენს თავს. გიღირთ ამ ხელა რისკზე წასვლა, რომ იქ მიატოვოთ ქმარი, მიატოვოთ ოჯახი და წახვიდეთ აი ამ პიროვნებასთან, რომელთანაც ჯერ არც კი იცით, რომ აი ერთ ჭერქვეში ერთ ოჯახად როგორ იქნებით, გესმით, აი ეს არ იცით. მხოლოდ მოგწონთ თქვენ ერთმანეთი ძალიან ისე რომანტიულად და როი თქვენ აი სექსის დონეზე მოგწონთ. ეს არ ნიშნავს, გესმით, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ერთად ერთ ჭერქვეში ძალიან ტკბილად იქნებით. ეს ყოველთვის მასი არ არის. ყოველთვის მასი არ არის, ჩემო კარგო, და არ მოტყუდეთ. ხო, აი ასეთი. მოდით ნახოთ ჯეინ ოსტინსაც შევეკითხოთ, აბა ამ სიტუაციაზე რა აზრის არის, რა ინფორმაციას გვეტყვის. ესე იგი, აქ ჩანს ქალი, რომელსაც არჩევანი ვერ გაუკეთებია მეუღლეზე და საყვარელ კონკრეტულ ადამიანზე. მეუღლეზე და საყვარელზე ვერ გაუკეთებია ეს არჩევანი. ის მზად არის, რომ მეუღლე გაუხრას წარსულში. ნახოთ აბა. Nachot.
კიდევ გეუბნებით, ეს შეიძლება არ იყოს ქალზე, შეიძლება იყოს კაციც. გესმით? Შეიძლება იყოს კაცი, შეიძლება კაცებს საუბრობ მე. ამიტომ ესე ზუსტად ვერ ვამბობ, ეს კაცია დაოჯახებული თუ ქალია დაოჯახებული. Თუ კაცი მისმენს, მაშინ კაცია, გესმით? ვიზედაც რეზონირდება. Ვიზედაც რეზონირდება, ხო თქვენ უკეთესად იცით. Modit în așteptă, ba Jane Austen este ar rogor credat că am situația și rogor credat că am situația și că am situația și că credat aserom zătchart răgază sigurul însperom miat avut da găhvidet. Echla răgaz ai iset cu azechat magram ai es sigurul însperom es emoție însperom romel se cutnis ojags tu amas abav nașot. Vist ovept tkven, visit chovrebidan gindat gasla. Visit chovrebidan gindat gasla, akamovita, ძალიან ისეთი ძალიან მღელვარე ემოციები თქვენ სულში, რაც ხდება ეხლა. Თქვენ გინდათ რაღაცა წასვლა, სადღაც შორს თითქოს ამაზე ფიქრობთ, რომ ნეტა იყოს წასასვლელი და აი გაიქცეთ და გაერიდოთ ამ სიტუაციას. Რომ აღარ გქონდეთ ეს საფიქრალი და აი ამ რაღაცა მძიმე არჩევანის წინაშე აღარ იყოთ. Მოდით ვნახოთ თქვენი გრძნობები მეუღლის მიმართ. Თქვენი გრძნობები მეუღლის მიმართ, თქვენი გრძნობები თქვენთვის მეუღლე მოიაზრება როგორც ძალიან მკაცრი, ძალიან ცივი, ძალიან დაუნდობელი ადამიანი, მაგრამ კიდევ გეუნებით რომ ამ თქვენს მეუღლეს მოკლედ უნდი ხართ თქვენ, ოჯახი უნდა, მაგრამ აი თქვენთვის მეუღლე მოიაზრება როგორც ძალიან მკაცრი, ძალიან დაუნდობელი და აქ შეიძლება ითქვას რომ აი როგორც დემონი, როგორც დემონი, მაგრამ აი ეს დემონი მას მერე უფრო გამძაფთ აი ასეთი აღქმა თქვენი მეუღლის მიმართ, რაც გამოჩნდა აი ეს შედარებით ეს ახალგაზრდა, აი ახალგაზრდა რომელიც ჩანდა აქ, სად არის? Აი რო გითხარით განცდებში ამეთქი, აი ეს რომელიც გამოჩნდა აი მას მერე უფრო გამძაფთა აი ამ თქვენი მეუღლის მიმართ აი ასეთი განცდები. Ასეთი მიდგომა რომ ის არის თქვენთვის თითქოს დემონი. Მოდით ვნახოთ აი ამ ეგრეთ წოდებული დემონი ქმრის გრძნობები თქვენს მიმართ ვნახოთ აბა. დემონი ქმრის გრძნობები ამ ეტაპზე თქვენს მიმართ, თქვენს მიმართ არის ასეთი ხუთიანის ხმლები ამოვიდა ჩემოკარგო აქ. Ეს არის ძალიან ისეთი კონფლიქტური დაძაბული სიტუაცია და ეს მოდის თქვენგან. Აი ნახეთ, ეს თქვენგან მოდის. Ეს კონფლიქტური დაძაბული სიტუაცია, რომელსაც მეუღლე ძალიან ისე ძალიან გრძნობიარად უდგება. Აბა ვნახოთ თქვენი და არა, აი ამ პიროვნების გრძნობები, აი ამისი გრძნობები ვნახოთ თქვენს მიმართ აბა. ამისი გრძნობები თქვენს მიმართ. ამისი გრძნობები თქვენს მიმართ ჩემო კარგო, აქ ამოვიდა შვიდიანის ხმლები, რა საინტერესო არა. Შვიდიანის ხმლები. Ამ ადამიანს თქვენში მოსწონს მხოლოდ ამოძრავებს მხოლოდ გართობა და რაღაცა იცით ხორციელი ჟინი, მაგრამ ძალიან მოსწონ ხართ, ძალიან. Შეიძლება ვიღაცისთვის იცით დამბნე ვიცი ეს სიყვარულია თუ ჟინია თუ რა არის. Მოკლედ ძალიან დიდი ლტოლვა აქვს თქვენთან და ერთი სული აქვს, როდის ესე ჩაგიგდებთ ხელში. Მოკლედ ძალიან ისეთი სიტუაცია ჩემო კარგო და ეს უნდა დაფიქრდეთ კარგად, აწონდაწონოთ თქვენი ნაბიჯი. Მოდით აბა ამ სიტუაციიდან გამოსვლა, ამ სიტუაციიდან გამოსვლას როგორ ხედავს საბოლოოდ, როგორ ხედავს? Აი ამოვიდა სამიანი, სამის კვერთხები, კვერთხების სამი, როცა სამივე მხარე არის დამშვიდებული, აქედან რომელიღაცა გადის. Რომელიღაცა გადის და ორი მშვიდდება. Ну, თქვენ თვითონ თქვენს თავს შეეკითხეთ, აბა ის ორი ვინ უნდა იყოს, ხო? თქვენს თავს შეეკითხეთ. თქვენზე უკეთესად ამაზე პასუხი არავის არ ექნება. Მოდით დავუტოვოთ ტაროს, აი ეს პატარა საიდუმლო დანარჩენი თქვენიცით. Კარგით, ეს იყო მეორე ვარიანტი. Საკმაოდ საინტერესო იყო მეორე ვარიანტი, საკმაოდ საინტერესო.
ეს იგი ჯეინ ოსტინმა დახურა. Აბა ვნახოთ ხო, მოკლედ ორი ვარიანტი გაიშალა. Კიდე ვაგრძელებ რაღაცას, ინერციით მოვდიოდი კიდე. Ხო, მოკლედ ორი ვარიანტი გაიშალა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Როგორ იქნებით ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, რამდენად თქვენია, რას გრძნობთ, თქვენ რას გრძნობთ. Აგრეთვე მეორე ვარიანტი იყო სამკუთხედიც. Ის სამკუთხედიც განვიხილეთ, ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, იმიტომ რომ ეს იყო საჯარო გაშლა. Personalurat aros cartis gashlis psurveltatvis shegakhsenet chems telefonis nomers 599 577 343 599 577 343. Videos kvemot mititebulia informatsia im aplikatsiebis sadats moxteba chveni gasaubreba. Videos aris sashualebit aseti momsakhureba aris fasiani da danarchens piratat mogakhsenet. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება. Არ დაგავიწყდეთ და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ქვემოთ. Ეს არის აუცილებელი, როგორც ენერგიების გაცვლა, გამოცვლა ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. Და მინდა გისურვოთ, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული და მშვიდობიანი ცხოვრება ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.